თამუნა ქემერტელიძე შემოვიყვანოთ ეთერში, ის ჩვენი კოლეგაა და მას რა თქმა უნდა როგორც პროფესიული თვალსაზრისით ასევე აქვს ინფორმაცია და რა თქმა უნდა ანალიზებს იმას რაც ხდება. თამუნა, უპირველეს ყოვლისა მინდა მაინც კითხო, ჯერ ვიდრე აი ამ საკითხზე გადავალთ, რასაც ქვია ხმის მიცემის უფლება, მინდა კითხო რა რეაქცია ქონდა შენ გარშემო ადამიანებს, რომლებაც მოისმინეს მაგალითად ხუნდაძის განცხადება, რომ თუ არ არის საერთოდ პრობლემა ემიგრაციაში, რომ ხალხი მიდის, ასეთი პრობლემა არ დგასო პრაქტიკულად, ეს თქვა, აბა შეხედე თბილისში საცობებსო პრობლემას, რომელიც სულ სხვა მიზეზებით არის გამოწვეული. ახლა ამას არ ჩაუღრმა, ახლა ამას არ ჩაუღრმავდები, მაგრამ თქვენ რა რეაქცია გაქვთ ხოლმე, როდესაც ასეთ განცხადებებს ისმენთ? ცირარ მე ბოლო პერიოდში მსგავსი ტიპის განცხადებებზე უკვე რეაქცია აღარ მაქვს და უბრალოდ მე მგონი ჯობია თვითონ შეხედონ ყველა მათგანმა, შეხედოს ეკონომიკურ მაჩვენებლებს და ფაქტია და თვითონ მიხვდებიან რატომ მიდიან ემიგრაციაში. იცი რა არის ბოლო პერიოდში ვახო სიტყვა, ანუ ემიგრანტის გამოყენებასაც კი ვერიდები, იმიტომ რომ რაღაცატომ აი ეს სიტყვა უკვე ასოცირდება ბანკომატთან, ასოცირდება ადამიანთან, რომელიც ეცოდებათ, იმიტომ რომ აი აქ შორმანდელზეა წამოსული და რაღაცა უწევს აქედან მუშაობა. აი არ უთ, ანუ აღარავინ აღარ განიხილავს ემიგრანტს ადამიანს, რომელსაც შეუძლია აქ ინტელექტუალური კაპიტალის დაგროვება. რაც მე მგონი ყველაზე ცუდი გზავნილია აქედან ერთ-ერთიდან საქართველოსთვის. იმიტომ რომ ეს ხალხი არ არის, ეს ხალხი არ არის ბანკომატი, ეს არ არის ფულის ბანკომატი და არც ეს ადამიანები არ არიან ადამიანები, რომლებიც უნდა გვეცადებოდეს. არა, ეს ადამიანები თითოეული დღე მუშაობენ. თითოეული დღე მუშაობთ იმისთვის, რომ სიტყვაზე ვაბობ, უფრო მეტად დაიცემ შემთხვევაში, აი ჩემ შემთხვევაში მაგალითად საქართველოს დატოვების მიზეზი არ ყოფილა ის ფაქტი, რომ აი სიტყვაზე ეკონომიკური პრობლემები მქონდა, ან თქვა ჩემ ვალდებულებებს, ჩემ პასუხისმგებლობებს ვერ აუდიოდი. არა, ჩემ შემთხვევაში იყო ეკონომიკური სტაბილურობა, პოლიტიკური სტაბილურობა. როდესაც გეძლევა შანსი, ანუ წახვიდე უკეთეს ქვეყანაში, წახვიდე უფრო მეტი შესაძლებლობით, რატომ არ გამოიყენებ ამ შანსს, ხო? რაჯობიეს თეორია, ყველა ჩვენგანმა კარგად ვიცით. შესაბამისად, ჩემ შემთხვევაში ეგ იყო გადამწყვეტი. თამუნა, აი ერთ რაღაცას, ხო, აი ძალიან საინტერესო რაღაცას ამბობ. მეც ვიცნობ ადამიანს, უამრავს ვიცნობ, ვინც სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გამო წავიდა, მაგრამ ბოლო პერიოდში ჩემი დაკვირვება სუბიექტურია თუ არა ეს მაყურებელმა გადაწყვიტოს. ისეთი ადამიანები წავიდნენ ჩემ გარშემო ემიგრაციაში, რომლებსაც ეს პრობლემა არ ქონდათ და ეს კიდევ ცალკე დამაფიქრებელია. ანუ სოციალური მდგომარეობის გამო კი არა, არამედ მიდიან უკვე ადამიანები, რომელთაც რაღაცნაირად, როგორ გითხრათ, აი წინ მომავლის იმედი დაკარგეს თითქოს. ანუ ტოვებენ საკმაოდ ისეთ საინტერესო სამსახურებს, საინტერესო კარგი ანაზღაურებით, მაგრამ რაღაც იმედგაცრუების საკითხები შემოდის და აი ეს არის კიდევ დამატებითი ფაქტორი, რაც სერიოზულად დასაფიქრებელია, რატომ ხდება ასეთი რამ. ხო, ანუ ნამდვილად ეგრეა, იმიტომ რომ ჩემ შემთხვევაში სწორედ ეგ იყო გადამწყვეტი ფაქტორი. ფაქტორი ის, რომ პოლიტიკური სიტუაცია, პოლიტიკური არასტაბილურობა ქვეყანაში, თან ჩემ შემთხვევაში ალბათ კიდე განსხვავებული იყო, იმიტომ რომ მე მაშინ გრინ კარტა მოვიგე და აბა არ მეგულება ადამიანი, რომელიც სხვა სიტყვაზე ამ შანს არ გამოიყენებდა და არ წამოვიდა და იმ ქვეყანაში, სადაც უფრო მეტი პერსპექტივა გაქვს, განვითარების უფრო მეტი შესაძლებლობა გაქვს. აი წარმოიდგინე, იცი როგორ არის ვახო, ეკონომიკური თვალსაზრისით და განვითარების თვალსაზრისით აქ დროს აჩქარებ ის, რაც შენ შეგიძლია საქართველოში გააკეთო 5 წელიწადში, 6 წელიწადში, ეს ყველაფერი აქ შენ შეგიძლია გააკეთო 1 წელიწადში მიიღო და რატო არ გააკეთებს ამ არჩევანს ასერგებოთ, რატო არ გადაიხრება ადამიანი თუნდაც ჩემ შემთხვევაში, ის რაც შემიძლია აქ გავაკეთო 1 წელიწადში და ყველაფერი უფრო დროში ავაჩქარო და მალე მივიღო, რატო დაველოდები საქართველოში ამას 7 და 10 წელი, ვინმე მამიცნეს. გასაგებია და ძალიან მოკლედ იმის შესახებ, რამდენად ფართოდ განიხილება საკითხი არჩევნებთან დაკავშირებული ემიგრაციაში, ყოველ შემთხვევაში თქვენ გარშემო და რამდენად არის ეს წუხილის საგანი, რომ შეიძლება ხმა ვერ მისცენ ადამიანებს.
ხადია, იმიტომ რომ მე რეგისტრაციაზე ყურადღებას აღარ გავამახვილებ უბრალოდ ანუ გასული არჩევნები რომ ავიღოთ, ერთი საარჩევნო უბანი იყო ნიუ-იორკში. Თქვენ წარმოგიდგენიათ ნიუ-იორკში ერთი საარჩევნო უბანი და თან მითუმეტეს როცა ამ რაოდენობის ქართველია შემოსული ნიუ-იორკში და არა მხოლოდ ნიუ-იორკში, ამერიკაში. ერთი საარჩევნო უბანი იწევს აი საკმაოდ დიდ რიქს. რიქში დგომა აქ არის პრობლემა. პრობლემა რატომ? დრო. აქ მთავარია დრო. ყველაზე დიდ პრობლემას აქვს დრო, იმიტომ რომ ყველა მუშაობს, ყველა დასაქმებულია. თითოეული ტუფი აქ ადამიანებს აქვს განსაკუთრებული. რომ ახლა რიქში დგომისთვის უბრალოდ მას შეიძლება ამ საშუალება არ ხდეს. ამიტომ ავტომატურად ამ ადამიანებს გუბიშებს იმისთვის, რომ არჩევნებზე არ წავიდეს. ამიტომ გონია რომ ეს საკითხი უფრო აქტიურად უნდა მოხდეს, ამ საკითხის გასული არ მხოლოდ გასული. ყოველი ქართველი, რომელსაც მაგალითად მე ვხვდები იგივე გადაღებების პროცესში, იგივე ეს ცოლობრივი საუბრების დროს, ყველა მაგას ახსენებს, რომ იცი რა თამაი, რატო წავიდე მით ხარ ხა, იმ ქალარიში როგორ ჩავდე, თან მიუმეტეს მუშაობ. ანუ ეს ფაქტორი არის. ამიტომ რაღაც გონია რომ უფრო აქტიური გასული საგანი უნდა გახდეს და უფრო მეტად უნდა ჩაერთოს. დიდი მადლობა. აქედან უფრო მეტი ჩართულობა უნდა იყოს ამ აქედან. დიდი მადლობა. ბათ ამუნას